12-ზე საფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი თანამდებობიდან გადადგა შოთა უტიაშვილი ჯერჯერობით არ საუბრობს სად გააგრძელებს მუშაობას, ის ასევე არ ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, ვინ დაიკავებს სამინისტროში საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას. მინისტრის შეცვლასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში საკადრო ცვლილებები დაიწყო. გავრცელებული ინფორმაციით სამინისტროს თანამშრომლებმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადებების დაწერა დაიწყეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე თანამშრომელმა მინისტრის მოვალეობის შემსრულების სახელზე განცხადება ბუშინ უკვე დაწერა. ეს პროცესი მას შემდეგ დაიწყო, რაც თანამშრომლებმა შეიტყვეს, რომ მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაი არის წარდგენილი. ქლორის ავზის მეპატრონე საიდანაც წუხელ, ქლორმა, გაჟონა, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან, არსებული კონტრაქტორი კომპანია კრისტალია. სამართალდამცველები კრისტალის ხელმძღვანელს ლევან დათუაშვილს კითხავენ. სისხლის სამართლის საქმე აღძრულია 240 ზემოხლით. მრავლდება 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. რილოს დასახლებაში ერთ-ერთ კერძო ირანულ საწარმოში ავზიდან ქლორმა, წუხელ, გაჟონა. მაშველებმა ავზის უსაფრთხო ადგილზე გადატანა სცადეს. სწორედ ამ დროს ავზიდან ქლორმა ხელმეორედ გაჟონა. დაზიანებული ავზიდან გამონაბოლქვი წყლის ჭავლის შობით გააუვნებელ ყვესტა ავსონკანი შეუცვალეს. ამ დროის მონაცემებით ინციდენტის შედეგად 63 ადამიანია მოწამლული. მათ შორის ერთი ორსული თვალია არიან ბავშვებიც და ადგილობრივი მცხოვრებლები. დაშავებულები წუხალვე მოინახულეს საქართველოს პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა და ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. შემოვიდა 31 პაციენტი მოწამლული აერით. აქედან ერთი მდგომარეობა იყო კრიტიკული, ამჟამად წევს რეანიმაციაში, მარტივსუნთქვაზეა. დანარჩენი 30 მდგომარეობა საშუალო სიმძიმის, ყველას აღენიშნავდა სუნთქვის უმარისობა. გაუმჯობესებული მდგომარეობა, დიდი უმრავლესობა გაეწერა სახლში, რამოდენიმე პაციენტი კერძოდ 7 რჩება ამჟამად სტაციონარში. აქედან 5 ახალი შემოსულია. ამ დროისთვის ინგოროყვას ნეიროქირურგიული ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაში ქლორის ინტოქსიკაციით 2 მძიმე პაციენტი რჩება. ერთ-ერთი მადრიანი 18 წლის ლაშა ნარიმანიძე კომატოზურ მდგომარეობაშია. წუხანდელი შემთხვევის შემდეგ თითქმის ყველა დაზარალებული აღნიშნულ კლინიკაში მიიყვანეს, თუმცა შემდეგ ისინი სხვადასხვა კლინიკებში გადაანაწილეს. ინგოროყვას კლინიკიდან ბოლო ინფორმაციით თამთა ჯანაძე გვერდობა. თამთა, გამარჯობათ. როგორია ბოლო ინფორმაცია? ამ დროისთვის ინგოროყვას სახელობის ნეიროქირურგიის კლინიკაში 5 პაციენტი იმყოფება, მათგან 2 განსაკუთრებით მძიმეა და ჯერჯერობით იმყოფებიან. ერთ-ერთი მათგანი 18 წლის ლაშა ნარიმანიძე იმყოფება მარტივსუნთქვაზე, დანარჩენი 3-ის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი დამაკმაყოფილებელია. ეს ჩაუტარდა მთლიანი გამოკვლევებით და იმყოფება სამკურნალო ძილში, წამლების ზემოქმედების ქვეშ და არის აპარატურ სუნთქვაზე. დედამ როგორც გადმოგვცა, ანამნეში აქვს ბრონქიული ასთმა, თავისთავად ცხადი ეს მოხდა რესპირატორულად ამ ქლორის შეწოვა ორგანიზმში და ამ დაზიანებული ფილტვები ვერ გაუძლო ამ ინტოქსიკაციას. ინგოროყვას სახელობის კლინიკაში იმყოფებოდნენ ჯერ კიდევ წუხელ, საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი. ჭიაბერაშვილი ამდილითაც იმყოფებოდა და მოინახულა დაზარალებულები. მისი ინფორმაციით სახელმწიფო ყოველნაირად დაეხმარება მათ და მთლიანად მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ჩვენ ვაგრძელებთ ჩემოვნას თითოეულ კლინიკაში და კონტროლზე გყავს, რომ ვიცოდეთ თითოეული პაციენტის მდგომარეობა. რთული შემთხვევა გვაქვს აქ ინგოროყვას კლინიკაში, დანარჩენ შემთხვევებში იაშვებზე, სადაც ბავშვები არიან, იქ მდგომარეობა სტაბილურია. ბავშვებს მაინც ვაჩერებთ, იმიტომ რომ განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ იყო. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ გუშინ საღამოს დაახლოებით 21 საათზე ერთ-ერთ საწარმოში ავზიდან გაჟონა ქლორმა, რის შედეგადაც 63 ადამიანი მოიწამა, მათ შორის ერთი ორსული ქალბატონი და რამდენიმე მცირეწლოვანი ბავშვი. ასევე რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც დღეს დილით იაშვილის კლინიკაში ქლორით მოწამლული კიდევ 2 მცირეწლოვანი ბავშვი მიიყვანეს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა. დღეს პარლამენტი მინისტრთა კაბინეტის ახალ შემადგენლობას დაამტკიცებს. პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი მისადრულ შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაია დაიტოვებს. ახალაიას ნაცვლად თავდაცვის მინისტრის პოსტზე დიმიტრი შაშლინის კანდიდატურაა წარდგენილი. შაშლინს კი განათლების ეროვნული ცენტრის ახლად დანიშნული ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე ჩაანაცვლებს. ემატება ახალი პორტფელი სახელმწიფო მინისტრის დასაქმების საკითხებში. ამ პოსტზე წარდგენილია პაატა ტრაპაიძე. საკანონმდებლო ორგანოში რიგდარეშეს ხდომა 12 საათზე იყო დაგეგმილი. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაცუას ვთავ. ხედა, გამარჯობა.
დიახ, პარლამენტში ამ წუთებში უკვე უნდა დაიწყოს სასამართლო, უნდა დაიწყოს რიგარეშე სესია და ელოდებიან, კანონმდებლები ელოდებიან პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მანო მერაბიშვილის მოსვლას. უკვე პარლამენტში იმყოფება და სხდომათა დარბაზშია მინისტრთა თითქმის სრული შემადგენლობა, თუმცა ჯერ პრემიერ-მინისტრი არ გამოჩენილა და არც კომენტარები არც ერთ მინისტრობის კანდიდატს. ჩვენთან დღეს არ გაუკეთებია, რაც შეეხება თავად შეფასებებს, როგორც უმრავლესობა აცხადებს სამოქმედო პროგრამა და ასევე მთავრობის შემადგენლობა, რომელსაც დღეს პარლამენტი რიგარეშე სხდომაზე განიხილავს. სწორედ არის ასე ვთქვათ იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოს წინაშე არსებობს და ეს პროგრამა და მთავრობა ერთობლივად კარგი საშუალება და ეფექტური საშუალება იმისთვის, რომ ეს პრობლემები იქნეს გადაწყვეტილი, რაც შეეხება თავად ოპოზიციას. დღეს უმრავლესობას მთავრობის დამტკიცება და ასევე სამოქმედო პროგრამის დამტკიცება ოპოზიციის გარეშე მოუწევს, რადგან ოპოზიციის ერთი ნაწილი აპირებს მხარი არ დაუჭიროს და ნდობა არ გამოუცხადოს უკვე წარმოდგენილ მთავრობას და არც სამოქმედო გეგმას, ხოლო ერთი ოპოზიციის ერთი ნაწილი კი დღევანდელ ცნობას საერთოდ ბოიკოტს უცხადებს. მთავარი პრიორიტეტი ჩვენი მთავრობის კვლავ რჩება, რომ მეტი სარგებელი ხალხს. ეს ნიშნავს, რომ ის წინსვლა, რომელიც ქვეყანაში არის, აისახოს თითოეული ჩვენი თანამოქალაქის ოჯახზე. აქ მთავარი ამოცანები არის დასაქმება. მთავრობამ კონკრეტულად ისაუბრა, თუ რა ნაბიჯებს გადადგეს, რომ საქართველოში დასაქმდეს რამოდენიმე ასეული ათასი ადამიანი. მეორე პრიორიტეტი არის ჯანმრთელობის დაცვა, ხელმისაწვდომი ხარისხიანი ჯანდაცვა. დაზღვევა ყველა ჩვენ თანამოქალაქის და სოფლის მეურნეობის პროდუქციის გაორმაგება, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია გლეხში, სოფელში, რომ ჩვენ მივიღოთ კონკურენტუნალიანი პროდუქცია სოფელში და ფერმერული მეურნეობები განვითარდეს და სოფლის მეურნეობა განვითარდეს. ყველა კანონის მოთხოვნის იგნორირებით ხდება დაჩქარებული წესები, კანონმდებლობის მოსაზრებით. ხვალობზე პარლამენტის პლენარულ სხდომას უნდა გამოვიდეს ახალი მთავრობის შემადგენლობა, დასამტკიცებული და ახალი საპროგრამო ტექსტი, რომელსაც ჩვენ პროგრამის მთავრობისას ნამდვილად ვეწოდეთ, თუმცა ეს არის კარგად დავიწყებული წელს გადამღერება, ჯერ 2008 წლის 5 იანვარს პრეზიდენტის საპრეზიდენტო არჩევნების წინ არსებული, ესე იგი ცრუდა ამ წუთებში უკვე იწყება რიგარეშე სესია და როგორც ჩანს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრის კანდიდატი უკვე დარბაზში იმყოფება. დღეს დეპუტატები გარდა მთავრობის შემადგენლობის დამტკიცების ასევე მთავრობის სამოქმედო პროგრამასაც ამტკიცებენ, რომელიც შვიდგვერდიანია და რომლის სახელიცაა უფრო მეტი სარგებელი ხალხს, როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ. ძირითადი პრიორიტეტები ამ პროგრამაში არის სწორედ დასაქმება, ჯანდაცვა და ასევე სოფლის მეურნეობა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ჩვენ პარლამენტს მომდევნო გამოშვებებში დაუბრუნდებით. მე შეგახსენებთ, პარლამენტი ახალ მინისტრთა კაბინეტს დაამტკიცებს. სამთავრობო პროგრამის ძირითადი მიმართულებები დასაქმება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა. როგორც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ვანო მერაბიშვილმა განაცხადა, საბიუჯეტო თანხების შემდეგნაირად რა დანაწილდება. პენსიების დაფინანსებას 6 მილიარდი ლარი მოხმარდება, ჯანმრთელობის დაზღვევას 3 მილიარდი, სოციალურ დახმარებისთვის 3 მილიარდია დათვალისწინებული, სოფლის მხარდაჭერის მიზნით და განათლების დაფინანსებისთვის 4-5 მილიარდი ლარი გამოიყოფა. მომდევნო 4 წელზე დაწერილ მთავრობის პროგრამაში არაფერია ნათქვამი ოკუპირებულ ტერიტორიებზე. რატომ არ მოხდა ახალ პროგრამაში ოკუპირებული ტერიტორიები? ამ კითხვაზე რეინტეგრაციის მინისტრი პასუხობს, რომ ახალი პროგრამის ძირითადი მიზანი ხალხის კეთილდღეობა იყო. ახალი პრიორიტეტების სახით, რომელიც გამოკვეთილი და დეტალური პრიორიტეტები იქნება შემადგენლობისთვის, მთავრობის და ბატონი პრემიერისთვის, ამ ხრი ბუნებრივია აქცენტი კეთება იმაზე, თუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რამდენად განვითარება ქვეყნის აღსაქმენი ხელშესახები საკუთარი ოჯახისთვის ხელშესახები იქნება თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის, რადგან ის განვითარება, რაც ქვეყანას გააჩნია, არ იყოს მხოლოდ ესეთი განვითარება, რომელსაც შეიძლება გარედან ადევნოს ადამიანმა თვალყური, იყოს პოზიტივით გამშვალული, მაგრამ თვითონ აკლებად შეიქმნას, არამედ ყველაფერი ეს ხელმისაწვდომი თითოეული ოჯახის ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე დაჭისრებული ჯარიმების გადახდას არაპირებენ, გადახდის ვადა დღეს იწურება. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ იძულებითი აღსრულების პროცედურები დაიწყება, პარტიის ადვოკატის განმარტებით მოსალოდნელია ანგარიშების დაყადაღება. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე მიიღო. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ძალაში დადოვა. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შპს მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირა და 476614 ლარი სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში, რომლითაც დღემდე სარგებლობენ პოლიტიკური სუბიექტები. მაკონტროლებელი უწყების ინფორმაციით ჩპს მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლომ უკანონო შემოწირულობა ცნობ. არაფრის გადახდას არ ვაპირებთ.
იმიტომ რომ მიგვაჩნია პრინციპულად რომ არის კანონდარღვევა რაც ჩვენს მიმართ არის წაყენებული და რომც მოვინდომოთ გადახდა, მაინც ამის შესაძლებლობა ჩვენს პარტიას არ გააჩნია. საქმე გადაეგზავნება ახსრულების ეროვნულ ბიუროს, რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი ახსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით ახსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი. შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ. საქართველოს დღეს ოფიციალური ვიზიტით ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ჰერმან ვან რომპეი ეწოვა. საქართველოს საჯარო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ვიზიტის ფარგლებში რომპეი მაღალი დონის შეხვედრებს გამართავს. შეხვდება პრეზიდენტ სააკაშვილს და პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბარხრაძეს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მოინახულებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას. სურდიტში ერისთავის ქუჩაზე მოსახლეობასთან ირაკლი ალასანიას შეხვედრის დროს ინციდენტი მოხდა. არაბხიზელ მდგომარეობაში მყოფმა 10-მდე უცნობმა პირმა შეხვედრის ჩაშლას სცადა. ადგილობრივების თქმით ისინი უცნობები იყვნენ და მიმდებარე ქუჩაზე არ ცხოვრობენ. ერისთავის ქუჩის თავში კი საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარის კახა ქირიას და საკრებულოს წევრის დელა თოლორაიას კუთვნილი მანქანები იდრა. მათთან ერთად იმყოფებოდა საკრებულოს აპარატის უფროსი თეიმურას ბასილაია. ჟურნალისტების გამოჩენისთანავე საკრებულოს წარმომადგენლებმა საკუთარი მანქანები მიატოვეს და შემთხვევის ადგილი დატოვეს. ჩვენ ხალხთან ალაპარაკე და ბოლოს დაუსვი შეკითხვა. ბოლოს დაუსვი. ზო შეშ. ვინ გიდგა ბატონო ირაკლი გვერდს პასუხს რომ მოგივიდგა? კიდე სხვები ვინ არის? გულში ვინ არის? ირავარდაძის ლაქიები თბილისში ყველა ვინც არის? ამბობენ რომ აფრიკაზე არ ცხოვრობენ. მე რა ვიცი ბებო ვინ იყო თქვენ კარგად იცით და მე რას მეკითხები კარგი ტრაქში მაგას მეთქვით დინახუია რატო უხეშობ საიდან რატო უხეშობ რატო უხეშობ ეუანს გაშე ანატლიაში პოლიციის თანამშრომლებმა სასტუმრო ოქროს საწმისთან ბულვარში სამი ახალგაზრდა მამაკაცი დააკავეს და ანატლიის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. ერთ-ერთი დაკავებულის გიორგი ქავთარაძის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ განყოფილებაში გადაყვანის შემდეგ ქავთარაძეს მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფის შემდეგაც აღენიშნება მრავლობითი დაჟეჟილობა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ექიმები კომენტარს არ აკეთებენ. ამჟამად დაზარალებული საავადმყოფოში იმყოფება. ქავთარაძის ოჯახი სოციალურად დაუცველია და პოლიციისგან მკურნალობის ხარჯის ანაზღაურებას ითხოვს. რატო ცემეს პოლიციელებმა ქავთარაძე? პოლიციელებმა ცემეს მართლა? არიცი? ენა ებმევა ვერ ლაპარაკობს და სამდგომარეობაში ვერ არის. და აი რა დაწერა მან ახლა რა მისცა ჩვენება პოლიციას რა მოხდა როგორ დაწერა რომ ვისხედით პოლიცია იყო მოსული? პოლიცია იყო მოსული, ვისხედით, სვამდით. მანქანა წინ ეყენა იქ, სადაც სვამდნენ იქ წინ ეყენა, მოთხოვეს ამის საბუთი, პრავა რაღაცეები მოთხოვეს საბუთი და წამოიყვანეს აქეთ საპატრულოში და იქ ცემეს. აუყვანიათ ეს, მანქანი იქა რატომ სვამო, წაუყვანია და უცემია ისეთი, ენას ვერ ლაპარაკობს. დაზიანებები აქვს მან? თავში დაზიანება აქვს, ამ მხარეში დაზიანება აქვს. რა დაარტყა არ ვიცი, ამ მხარეში დაზიანება არის, რა ვიცი. ყველა მხარეში დაზიანებულია და ენას არ ლაპარაკობს, რა გაუკეთეს არ ვიცი რო ენას და გონება დაუკარგია. კოალიცია ქართული ოცნების დევნილ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამუშაო ჯგუფი საბურთალოს რაიონში სასტუმრო ამირანში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობას შეხვდა. ქართული ოცნების წევრები დევნილებს სოციალურ და ყოფით პრობლემებზე ესაუბრნენ და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნო მათ პრობლემებს იმისათვის, რომ მქონდეს როგორც დეპუტატს შემდეგ მათი პრობლემების სრულფასოვნად დაყენების უფლება საზოგადოების წინაშე. დღეს მე გავაჟღერე ორი ინიციატივა. პირველი ინიციატივა ეხება იმას, რომ დევნილის დახმარება ბუნებრივი არ უნდა გახდეთ საარსებო მინიმუმზე უფრო დაბალი. ეს პირველ რიგში, რასაც კოალიცია ქართული ოცნება პირდება ამ ადამიანებს, უნდა გადაიჭრას მათი პრობლემები ინდივიდუალურად. თავარი მაინც აი ჩვენი აი
რომ წინა პლაზზე წამოწიონ დემდილი მოსახლეობის პრობლემები. ეს არის ჩვენთვის თავი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაზე დაუცველი ფენა და მინდა რომ აი რაღაც ელემენტარული ადამიანად მაინც ჩავთვალონ. ცენტრის რაიონის სოფელ ნოსერში სამი საცხოვრებელი კორპუსი ავარიულ მდგომარეობაში, კორპუსებს არ აქვს სახურავი, ფანჯრები, არ მიეწოდება სასმელი წყალი და ბუნებრივი აირი. ავარიული შენობებში დევნილებისა და ადგილობრივების 15-მდე ოჯახი ცხოვრობს. დევნილების თქმით, ცენტრის თვითმმართველობა გაუმჯობესებას 2008 წლიდან პირდება. თუმცა კორპუსებში დღემდე არაფერი გაკეთებულა. ცენტრის რამდენიმე თენდის ადამიანმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ბესირ ნარმანიამ ამ პრობლემებზე მეცხრე ახთან საუბარი არისურვეს. რამდენიმე შენობაში გადამღები ჯგუფი საერთოდ არ შეუშვეს. ინკვირას არაუნდა ვიყო. ინკვირას არა და ინკვირაშიო? ეგრე დაგაბარეს? ისე რომ შეთახებდა მე. და რა სანაშაულად აქვს არ მიშვებს შეიძლება დაურეკო ამ ტელეფონზე მიპასო ხა? ერთი წუთი მაშინ ეკონომიკური სამსახური მჭდება და იქნება ამაში დამეხმარეთ რა და ხო. ჩვენს ორგანიზაციას მიმართეს ამ კორპუსების მაცხოვრებლებმა გვანახეს და გვაჩვენეს განცხადება, სადაც 2008 წელს სენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობა, კერძოდ ეკონომიკის სამსახური პირდება მოქალაქეებს პრობლემის მოგვარებას. პრობლემა არის სახურავების გადახურვა. გვითხრეს რომ გაგიკეთეთ ყველაფერს თქვენ რაც გჭირდებათ რაღაცა, ჩაიწერეს მონაცემები და რამდენიმე წელი გავიდა მას შემდეგ, მაგრამ დახმარება არ ჩანს. თელავის რაიონის სოფელ ჯუღანში 100-მდე ოჯახი ერთ კვირაზე მეტია სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. მიზეზი წყლის სათავე ნაგებობის დაზიანება გახდა. ჯუღანელები დიზელის საწოვიანი ავზის სასმელი წყლისთვის გამოყენებასაც აპროტესტებენ. სოფელში ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან პრობლემების მოგვარებაზე საუბარი მეცხრე დღეს გადამღები ჯგუფის გამოჩენას მოხდა. უწყლოდ დარჩენილი სოფელი დახმარებას ითხოვს. ხანარის ხანარ არის. გაქრება ხოლმე. ხო და ქალები ვარ, ოჯახში გაქვს საქმე, ყველაფერი, წყალი უნდა საქონელს, წყალი უნდა ხალხს. მოიტანს ერთ ბალუნს, აბა ერთს მისცეს, მეორეს მისცეს. ჩვენ საქონელს კიდე რა დავალავინოთ? წყარო გვაქვს, წაგვაქვს. ჩატეს და სანიორს წაიყვანეს. ეს ბურგი რო გაფუჭდება, ჩვენ უწყლოთ ახლა. ეგ ჩვენი გამოყვანი წყალია, არავის არ ეხება ეს. დღეს აღმოიფხრება უკვე და ხვალ უკვე სოფელში წყალი იქნება. სათნახევრისტინ ჩამოვიარეთ გამგებელთან ერთად და მთელი სოფელი მოსახლეობა საქმის კურსში ჩავაგდეთ, რომ მინიმუმ დღეს თუ არა ხვალდილით მაინც სოფელში წყალი ექნებოდა. ნამახვანჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყებამ ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია. სოფელ ნამახვანის მკვიდრნი ფიქრობენ, რომ ჰესის მშენებლობა სოფელს მნიშვნელოვან ზიას მიაყენებს, მათი წასასვლელი არ სადარტ. 2008 წელს ნამახვანელებთან ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები მივიდნენ და საცხოვრებელი ფართების დაცლის სანაცვლოდ თითოეულ ოჯახს $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ სოფლის მცხოვრებლებთან აღარავინ გამოჩენილა. მდინარე რიონზე ნამოხრის ჰიდროელექტროსადგურის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყების შესახებ ადგილობრივებმა ახლახან შეიტყვეს. სოფლის მოსახლეობა ფიქრობს, რომ ჰიდროკომპლექსის მშენებლობა ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს. ისინი პასუხს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს განიცხოვენ. ამას ვითხოვთ მე ზარაფეს, გავიბოთ რა გვემართება გესის აშენების და არაშენების შემთხვევაში. წყალტუბოს რაიონის სოფელ ნამოხვანის მკვიდრნი იხსენებენ, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა საცხოვრებელი ფართების დატოვების სანაცვლოდ $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ მათთან აღარავინ მისულა. ახლა დაიწყო რაღაც აღგეხრი, ვიდრე მე ძალზე აფერი არ წავს ნაანი. თავის ხალხია მოსული 20 კაცი არის, ნაანი ერთი კაცი არა დასაქმებული. სოფელ ნამოხვანის მცხოვრებლების თქმით ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები სამშენებლო სამუშაოებში დასაქმებასაც დაჰპირდნენ, თუმცა ჰესის ხიდის მიმდინარე მშენებლობაზე არცერთი ადგილობრივი არ დაუსაქმებიათ. თვითონაც არიციან ამგენმა. ჩვენ ვაკეთებთ ხიდს, მე ვიგეთ ტენდერიო და ვაკეთებთ ხიდს. გაშენდება რა, რა. რა მე დესთან დაკავშირებით შენდება. ასოციაცია მწვანე ალტერნატივის თავმჯდომარის მანანა ქოჩელაძის თქმით, აღნიშნული მშენებლობა ადგილობრივ ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვნად დააზიანებს. ეს არის რიონის ხეობა, ის გამორჩეული არის თავისი ბიომრავალფეროვნებით, ლანდშაფტური მრავალფეროვნებით. ზიანი მიადგება აგრეთვე სოფლის მეურნეობის ისეთ სახეობებს, როგორც არის იგი მაგალითად ტვიშის ვენახები და გარდა ამისა ზარალი მიადგება იქ არსებულ დაცულ ტერიტორიებს. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში კომენტარზე უარი გვითხრეს, თუმცა მათი ინფორმაციით ჰესის მშენებლობა წლის ბოლოს დაიწყება.
Uaresi uarestas shoris ase apasebs Freedom House-i sakartvelos ert-ert okupirebul region samkhret Oseti Tibetsa da dasavlet Saharastan ertat im territoriebs shoris moqto sadats sistematurat irgova adamianis uplebebi. Avtoritetuli saertashoriso organizatsia miichnevs rom politikuri uplebebis dargvisa da samukhvalakro tavisuplebis shezgodvis kutkhit vitareba erdzodebuli samkhret Osetshi archernebis dros gauaresta. გაყალბებული არჩევნებისა და ადამიანის უფლებების უხეში დარღვევების გამო ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ავტორიტეტული უფლებადამცველი ორგანიზაციის კრიტიკულ ანგარიშში მოხვდა. თავისუფლების დაბალი და რეპრესიების მაღალი მაჩვენებლით რეგიონი ცივილიზებული სამყაროს შეშფოთების საგნად რჩება. არის მოკლედ აბსოლუტურად კანონი არ კანონამდე განსაკუთრებით კოკოვიტის პერიოდში. ეხლა არ არის დახვეწილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასში სულ სხვამდგომარეობა იყო, ეს კლასიკური პატარა დიქტატურა. Და ესე იგი ყოველთვის გამარჯვებული იყო კანონის თვალსაზრისით კოკოვიტის კლანის წარმომადგენელი. ოკუპირებულ რეგიონში არსებულ ვითარებას ხელისუფლება რუსეთის მმართველობას უკავშირებს. ლაშა თორდია ფიქრობს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშში ასახული ვითარება მანამდე არ მოგვარდება, ვიდრე ტერიტორია საქართველოს შემადგენლობაში არ დაბრუნდება. გასაკვირი არ არის ისეთი შეფასება მდგომარეობის, რომელიც არის სამხრეთ ოსეთში, ვინაიდან მართლობის ფორმალარდის მხოლოდ მხოლოდ მიმართული დაშინებისკენ, ძარცვისკენ, ადამიანის მოკვტინებისკენ და ასე შემდეგ. რა ფორმაზეც, რის საფუძველზეც დგას ზოგადად რუსეთის ფედერაციის მართლობა ამა თუ იმ რეგიონებში. ექსპერტი არჩილ გეგეშიძე ფიქრობს, რომ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში დასავლეთის კრიტიკა ნაკლებად აღელვებთ, თუმცა დარწმუნებულია, რომ მსგავსი ანგარიშები ოკუპირებული რეგიონის არაღიარების პოლიტიკას კიდევ უფრო გაამყარებს. იმარაის უოჩის ეს დასკვნა ფიქრობ გაამყარებს მოსაზრება საერთაშორისო თანამეგობრობაში იმის თაობაზე, რომ საქართველოში არსებულ კონფლიქტურ ზონებში სამართლებრივი სივრცე არის დეფექტური. Freedom House-ის ოფიციალურ ვებგვერდზე მთავარ სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო და უკრაინა იმ ქვეყნებს შორისაა, სადაც დემოკრატიულ პროცესებზე დაკვირვება გრძელდება. საერთაშორისო ორგანიზაცია დასკვნას არჩევნების შემდეგ გააკეთებს. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. პაკისტანმა ნატოს სატრანზიტო დერეფანი გაუხსნა, შვიდთვიანი ბლოკადა დასრულებულია. ავღანეთში მყოფი კოალიციის ძალების სამხედრო ტვირთის გადაზიდვას კვლავ შეძლებენ. უცვლელია ძველი ტარიფით. გასული წლის ნოემბერში შეერთებული შტატების საჰაერო იერის 24 პაკისტანელი ჯარისკაცი სიცოცხლე შეეწირა, რასაც ისლამაბადსა და ვაშინგტონ შორის ურთიერთობების დაძაბვა მოჰყვა. Secretary Clinton's phone call. სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი პაკისტანის საგარეო საქმეთა მინისტრს ესაუბრა. გადაწყდა, რომ საზღვარი გაიხსნება. სახმელეთო კომუნიკაციების დახურვა საკმაოდ ძვირი დაგვიჯდა. ორივე მხრიდან დაშვებულმა შეცდომებმა ტრაგიკულ შედეგამდე მიგვიყვანა. ორივე მხარე წუხილს გამოდგა. საშუალო სიშორის ბალისტიკური რაკეტები თეირანმა წარმატებით გამოსცადა. ინფორმაციას ირანული მედია არცელებს. შაჰაბა სამის მოქმედების რადიუსი 1300 კილომეტრია და შეუძლია ისრაელამდეც მიაღწიოს. სამი დღის წინ ირანი ისრაელს გათხრობით დაემუქრა. როგორც ისრაელში აცხადებენ, დიპლომატიური რესურსების ამოწურვის შემთხვევაში თელ ავივი ირანს დარტყმას მიაყენებს. პალესტინელები ისრაელთან დიპლომატიური კავშირის შეწყვეტას მოითხოვენ. 1993 წლის ოსლოს ხელშეკრულების გაუქმების მოწოდებით ასობით ადამიანმა რამალაში მაჰმუდ აბასის ადმინისტრაციასთან საპროტესტო აქცია გამართა. ისინი ავტონომიის ლიდერის, ისრაელის ვიცე-პრემიერთან დაგეგმილ შეხვედრას აპროტესტებენ. ორწლიანი პაუზის შემდეგ ისრაელის დელეგაციის პირველი უმაღლესი რანგის ვიზიტი პალესტინელების პროტესტის გამო გაურკვეველი ვადით გადაიდო. კვირას გამართული აქციისგან განსხვავებით, გუშინდელმა დემონსტრაციამ სამართალდამცველებთან შეტაკების გარეშე ჩაიარა. ავიაკატასტროფა დიდ ბრიტანეთში, შოტლანდიის სანაპიროსთან ჩრდილოეთის ზღვაში ორი სამხედრო თვითმფრინავი ჩავარდა. სამეფო საჰაერო ძალების ტორნადოს ტიპის გამანადგურებლები საბრძოლო სწავლებას გადიოდნენ. სავარაუდოდ თვითმფრინავები ერთმანეთს ჰაერში შეეჯახნენ. სწავლებაში 4 პილოტი მონაწილეობდა. კატასტროფის შემდეგ დაკარგულია ორი მათგანი. მაშველებმა ორი მფრინავი იპოვეს. ჯერჯერობით უცნობია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. იუტას შტატში ტყეში გაჩენილი ხანძარი სოლტ-ლეიკ-სიტის დასახლებულ პუნქტს უახლოვდება. უსაფრთხობის მიზნით ადგილობრივ მოსახლეობას სახლების დატოვება უკვე უბრძანეს. მეხანძრეები ცეცხლის ჩართვას ამდრომდე ცდილობენ. ხანძარი ტყეში სავარაუდოდ ცეცხლსასროლმა იარაღმა გამოიწვია. ტყეებსა და პარკებში ფეიერვერკებისა და სიგარეტის მოწევის არძალვის შემდეგ შტატის ხელისუფლება კანონის გამკაცრებას გეგმავს, რომელიც იარაღის გამოყენებასაც აკრძალავს.
Tom Cruise-ი ჰოლივუდის ყველაზე მაღალანაზღაურებადი მამაკაცი მსახიობია. 75 მილიონი დოლარის წლიური შემოსავლით დიდი ჟურნალ Forbes-ის 11 ყველაზე მაღალ შემოსავლიან ვარსკვლავთა სიის სათავეშია. მეორე ადგილზე შარშანდელი ლიდერი ლეონარდო დიკაბრიო აღმოჩნდა. მისი წლიური შემოსავალი წინა წელთან შედარებით თითქმის განახევრდა და 37 მილიონი დოლარი შეადგინა. ჰოლივუდის მესამე ყველაზე მდიდარი მსახიობი ადამ სენდლერია, ცნობილი კომიკოსი საშა ბარონ კოენი 30 მილიონი დოლარის წლიური ანაზღაურებით სიის მეორე ადგილზე მოერცა. ათელში მოხდნენ ასევე ჯონი დეპი და უილ სმიტი. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 3 საათზე დავუმატებით.